ბათუმში გარდაცვლილი პაციენტის ოჯახი აჭარის ჯანდაცვის მინისტრთან ითხოვს შეხვედრას. დაზარალებულებს სურთ გაარკვიონ, რადენად სამართლიანია რაიონული საავადმყოფოს მიერ თანხის მოთხოვნა მაშინ, როდესაც მათი შვილი დაგვიანებული მკურნალობის გამო დაიღუპა. ნუგზარ ათაბაძის ოჯახს საავადმყოფო მომსახურების თანხის ანუ-თოთხმეტი ლარის გადახდა სთხოვს. შეგახსენებთ, რომ 33 წლის ათაბაძე ბათუმის რესპუბლიკური კლინიკიდან გაწერის მეორე დღეს გარდაიცვალა. ფაქტზე უკვე დაწყებულია გამოძიება. გამატანენ ძიმი ავადმყოფით ძალიან უკნასკნემ მდგომარეობაში, კარგად ყოფნიაო, რომ შევეკითხემ დიეტა რა ვქნაო, წვადები მიართვიო, არ უნდა არანაირი გამაყუჩებელი, ტკივილია სატანიაო, ბავშვ ხონდა 20 სანტიმეტრის ჭრილობა. საკითხი დადგება მთავრობაში, საკითხი დადგება ფინანსსა და ეკონომიკის სამინისტროში და რაღაც გადაწყვეტილება იქნება მიღებული, მაგრამ თუ არ დადგინდა პარალელულობა, რაიმე გადაწყვეტილების მიღება ძალიან რთულია. სამართლომ გამეტანა განაჩენი მუ გადამეყადა 14500 მარეთი, მაგრამ ჩვენ კიდე ვიჩივლეთ. სამართლოში და ახლა დროებით გადადოს სამართლო და ალბათო დაშვიში კიდევ სამართლო და კიდევ მომიშის მან 14500 მარეთი გადაწყვეტა. აი ობლები მყავს ვიდი მუშევარი ყველა და სად მაყვა 14000 ლარი.